ძალიან არ მომწონს რასაც აკეთებ შენ ემი. თეატრალურ უნივერსიტეტში დიდი მზადებაა. ჩვენი პატარა ქალაქი, სწორედ ასე ქვია სპექტაკლს, რომელიც თორნტონ უაილდერის პიესის მიხედვით რეჟისორმა გიორგი შალუტაშვილმა დადგა. სპექტაკლში ამავე უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები თამაშობენ. ჟანრით კომედია, ტრაგედია, დრამა, მელოდრამა, მოკლედ, თუ ნახავთ მერწმუნეთ დიდ სიამოვნებას მიიღებთ. წელს ბრიტანეთში დაარსდა შეიძლება ითქვას ყველაზე წარმომადგენლობითი ახალგაზრდული ფესტივალი, რომელსაც ეწოდება ეროვნული სტუდენტური თეატრალური ფესტივალი. ჩვენ გავაგზავნეთ ჩვენი მონაცემები და გავაგზავნეთ ჩვენი ერთ-ერთი სადიპლომო სპექტაკლის, ჩვენი უნივერსიტეტის სადიპლომო სპექტაკლის, ჩვენი ქალაქის, ეს არის უაილდერის, ნუ კლასიკური ამერიკული პიესა. უაღრესად კომპეტენტურმა კომიტეტმა, სადაც შედიან კრიტიკოსები მთელი მსოფლიოდან, 4-4 ევროპული ქვეყანა შეიყვანა, ასე ვთქვათ, ამ სიაში და ამ ოთხეულში არის საქართველოც. ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს ამ ქალაქში, ძალიან ზრდილობიანი, მართლმოყვარე, რაც მთავარია. გაგიკვირდათ? დიახ, ეს მე ვარ. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ამ სპექტაკლში მეც ვმონაწილეობ. მაქვს საკმაოდ კარგი როლი და გულმოდგინედ ვემზადები პრემიერისთვის. როგორც ხედავთ, სცენიდან გადმოვინაცვლე კულისებში, ახლა მე შევალ საგრიმიოროში და გავესაუბრები მსახიობებს. მომყევი. აა როგორ ხართ? ვის თამაშობ შენ? ჯორჯს. ჯორჯი, ანუ რა როლია, რა პერსონაჟია? პატარა ბიჭია ჯორჯი. ხო და უყვარს ემილი და მიდი მერე ერთმანეთი უყვართ და ქორწილია, ამბავია. ეს არის ემილის ძმა. ანუ ცოლი ძმა. აი ზაზა მოვიდა მელაძე. ზაზა, შენ ვის თამაშობ? მე ვთამაშობ? მამა ჩემს თამაშობ. ანუ მამა, ხო? კი, კიბენ არბენი მამამისი ვარ, ეხლა ამ წუთას მე. თაზო, შენ როგორც ვიცი მესაფლავე ხარ, ხო? კი. მესაფლავე. მესაფლავე. მე ვთამაშობ ვოლის. ვოლი. ემილის ძმა ანუ, ხო? ძმა არის. და რა პერსონაჟია? არის პატარა ბიჭი, რომელიც ძალიან წუხდება თავის დის გათხოვების შემდეგ. ნიკოლოზ გაბელია. იცი. რას თამაშობ ამ სპექტაკლში? მე ვარ აგერ ვოლის მამა. ვოლის მამა. შენი სიმამრი. სიმამრი. ჩემი მზახალი. მზახალი. შეგიძლია რამე ერთი არა, არა, ამოვჭრი ამას. 21 იანვარს ახალგაზრდა მსახიობებს დიდი გამოცდა ელით. ბრიტანელ კრიტიკოსთა ჯგუფი პირადად მათთვის ჩამოდის. წარმატებები, იმედია ქართულ თეატრს ღირსეულად წარმოაჩენთ. აი, მაშინ მე და კვაშალი გამოვიდა..